მე ვარ ქეთი გოგილაშვილი, სტომატოლოგიის ცენტრ ალბიუსის დამფუძნებელი და კლინიკური ხელმძღვანელი. როდის მოგივიდათ ბიზნესის დაწყების იდეა და რა იყო ინსპირაცია, რომელმაც გადაგაწყვეტინათ ნაბიჯის გადადგმა? ექიმის პროფესიაზე არასდროს მეოცნებია. ალბათ იმიტომ, რომ ოჯახის გარშემო არავინ მყავდა ექიმი. ჩემი ინსპირაცია გახდა ჩემი სტომატოლოგი, რომელიც საოცარი სილამაზით გამოირჩეოდა, თუმცა მასთან ყოველი ვიზიტი ტკივილთან და ტანჯვასთან ასოცირდებოდა. გადაწყვეტილება მივიღე, სტომატოლოგის შიშის მიმართ სტერეოტიპი დამენგრია და მკურნალობა უფრო კომფორტული გამეხადა და შევქმნი ალბიუსი, რომელთაც ძალიან ვამაყობ. მთავარი დაბრკოლებები, რომელიც გზაზე შეხვდათ. ზოგადად დაბრკოლებებზე საუბარი არ მიყვარს, რადგან ეს ხომ უკვე წარსულია. ერთი რამის თქმა კი დანამდვილებით შემიძლია, რომ ძალიან დიდი შრომის და ბრძოლის ფასად მოვაღწია. ბიზნესი ნულიდან ორჯერ დავიწყე. ჩვენი სპეციალობა სტომატოლოგია საკმაოდ დიდ კაპიტალ დაბანდებას მოითხოვს, ამიტომ მთელი ჩემი მოძრავი და უძრავი ქონება ჩემი საქმის განვითარებაში ჩავდა. ყოველთვის მჯეროდა, რომ მიზნების მიღწევა შემეძლო და დღესაც ნებისმიერ წუთს და ნებისმიერ ადგილას ახალი ცხოვრების დაწყება შემიძლია. მთავარია სურვილი და მონდომება. ლიდერი უნდა იყოს წარმატებული, ოპტიმისტი და ჰქონდეს განვითარებისკენ მუდმივი სწრაფვა. სამი რჩევა დამწყები ბიზნესმენებისთვის. ჯერ უნდა შეაფასონ ბიზნეს იდეა და მისი რისკები, იყვნენ ერთგულნი თავის საქმის და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაცია. ღირსეულად გადაიტანონ დამარცხების წუთები და წარუმატებლობამ არასდროს დააფრთხოს პირიქით. უფრო პოზიტიურად შეხედონ მას და იმუშაონ საკუთარ განვითარებას. დაასრულეთ ფრაზა „იყო ქალი საქართველოში და ფლობდე მართავდი ბიზნესს“ ნიშნავს იყო წარმატებული, იყო ეკონომიკურად დამოუკიდებელი, თუმცა ხშირად გიწევდეს რაღაცების დამტკიცება და რაღაცებისგან თავის დაცვა, რადგან თითით საჩვენებელი დიასახლისი შეიძლება ვეღარ იყო.